შუა დღე მშვიდობისა მოგესალმებით თქვენ უყურებთ საქართველოს ტალღის სტუდიიდან პირდაპირ ეთერს. ეს არის გადაცემა ანალიტიკა, რომელსაც მე მირაბ ჭიქაშვილი ვუძღვები, ხოლო ჩემი მუდმივი თანაწამყვანები არიან თენგო ომანიძე, ჟურნალისტი და ტელეწამყვანი და ასევე რა თქმა უნდა ფილოსოფოსი ჩვენი მეგობარი ცოტნე მარღია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მეგობრებო, მივესალმებით ყველას, ვინც გვიყურებს თავისუფალი არხის ეთერში და რა თქმა უნდა ყველას, ვისაც აქვს საშუალება ჩვენ სოციალურ გვერდებზე თვალყური გვადევნო, როგორც Facebook გვერდზე, ასევე YouTube გვერდზე აუცილებლად მოგწერეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხები და რაც ყველაზე მთავარია, მივესალმებით, შეიძლება ითქვას, არც თუ ისე პატარა და დიდ მაყურებელს აუდიტორიას ემიგრანტებს, რომლებიც მუდმივად მეტი წილი გვაკრიტიკებენ, ეს ძალიან კარგია სხვათა შორის, იმიტომ რომ ობიექტურ კრიტიკას ვიღებთ განსაკუთრებულ სოციალურ ქსელში და მით უმეტეს, როდესაც ეს ხდება YouTube-ის მეშვეობით, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, YouTube-ის ალგორითმი, კომენტარი ძალიან ბევრს ნიშნავს, რაც უფრო მეტი კომენტარი იქნება, აზრობრივი, ბუნებრივია, მით უფრო მეტად აქტიურდება ჩვენი გვერდი. ამიტომ მადლობას მოგახსენებთ ყველა ჩვენს ფენელს და მაყურებელს. დავიწყოთ ჩვენი გადაცემა, ჩვენ დღეს სხვათა შორის დღეს რაღაცნაირად გვინდა რომ ვილაპარაკოთ მეტი წილი მაინც კი ბატონო საქართველოს ანალიტიკა გვექნება საქართველოს შიდა პროცესებზეც, მაგრამ მაინც მეტი წილი გვინდა წინა გადაცემაში ვერ დაუთმეთ დრო საგარეო პოლიტიკას და რაც უფრო ახლოვდება რაღაც თარიღი თუ არ ვიცი, რაღაცა ისეთ პერიოდი, სადაც დაძაბულობის კერაა, უმეტ მარკანას ეს კიდევ უფრო რაღაცა ისე იყოს, ჯერ მარტო ერთ იმ ომს ვნატრობთ, რომ მალე დამთავრდეს, რასაც უკრაინა-რუსეთს შორის კონფლიქტი ქვია და ომი, ეხლა კიდე ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ საერთოდ ხარეს აღმოსავლეთში ძალიან ახლოს ირანში პროცესები ისევ და ისევ მიდის დაძაბულობა, თუმცა ამის ყველაფრის ფონზე არის ძალიან დიდი დიპლომატიური და საერთოდ საგარეო ფაქტორები, ამერიკის შეერთებული შტატები იქნება ეს თუ სხვადასხვა ქვეყნები, ევროკავშირის ქვეყნები, მიდის შეხვედრები და ვიზიტები. თუმცა ვიდრე დავიწყებ ჩვენ გადაცემას, მინდა დღეს არის ბატონი ნიკო მუსხელიშვილის დაბადების დღე. ძალიან მე სხვათა შორის, როდესაც ნიკო მუსხელიშვილზე რაღაცას ვიგებ ხოლმე, ხო, სულ მახსენდება ჩვენი უფროსი მეგობრის ბატონი კოტე მიქაძეს მომიყვა ერთხელ, მოგვიყვა და სხვა შორის ეთერში თქვა აი ამ გენიალურ ადამიანზე, გარდა იმისა, რომ ნიკო მუსხელიშვილი არა მხოლოდ საქართველოში, არამედ შეიძლება ითქვას მაშინ უზარმაზარ საბჭოთა კავშირში ელიტარულ ცენტრი, სადაც მოსკოვი იყო ცენტრი მეცნიერების, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი გამორჩეული მათემატიკოსი, განსაკუთრებით მექანიკური და ტექნიკური მათემატიკის დარგში, არა მხოლოდ საბჭოთა კავშირში, არამედ მსოფლიო დონის შეიძლება ითქვას მათემატიკოსი, ძალიან კარგი ადამიანი და მის დაბადების დღეა დღეს და მის ოჯახს, რა თქმა უნდა და მის დანატოვარს ყველას სიკეთეს და სიხარულს უსურვებთ, ხოლო მის სულს სინათლეს და ნათელს. რაც შეეხება ნიკო მუსხელიშვილზე, როცა მიდის ხოლმე საუბარი, სულ მახსენდება ერთხელ მომიყვა ბატონი კოტე, რომ ბატონი კოტეს მამა, რომელიც იყო ინჟინერი და ძალიან დიდ სერიოზულ ნაგებობებს, ნაგებობებს აშენებდა, არ მინდა რომ შევცდე. ერთ ადგილას მამა პატარა იყო, და გაყვა ბატონი კოტე მამას. ერთ-ერთ იმაზე და თოვლიანი ამინდი იყო, აი ზამთარი იყო და თოვდა და მანქანაში იჯდა და როცა მივიდა ბატონი ნიკო მუსხელიშვილი იბარებდა რაღაც შენობა ნაგებობას, შენობის პროცესში ჩართული იყო და ბუნებრივია მონაწილეობდა და თან ბატონი კოტეს მამასთან უშუალოდ შეხება ჰქონდა და მანქანიდან გადმოვედიო და როდესაც დაინახა, რომ ესე იგი თოვლი იყო და ბატონ ნიკოს მუსხელიშვილის შლაპა ეხო კუდი და რომ დაინახა, რომ გადმოვიდა და ბავშვის გააცნო, უთხრა, რომ ჩემი შვილიაო, ბატონ კოტეზე, ნიკო მუსხელიშვილმა რომ დაინახა ბავშვი, კუდი მოიხადა და კაი ხნის განმავლობაში ვიდრე საუბარი მიდიოდა, მამასა და ბატონ ნიკოს შორის, თან რომ გააცნო ბატონი კოტე ბავშვი მაშინ კუდი არ დაუფარავს და აი ამ ჟესტით რაღაცა თითქოს როგორ რაღაცაა და თვითონ ბატონ კოტესაც ახსოვს ისე ეს და ხა მე ჩემთვისაც ისე დაამახსოვრებელია, რომ თოვში, ამ ამინჩი, ხო, ჯერ ერთი რომ მე თუმეტეს რომ აი ეს მთელი ეს ისა კუდმოხტილი იდგა
სანამ მეც იქ ვიყავი და მამას ელაპარაკებოდა. ეს მაგალითი, ხო? ზუსტად მაგალითი ახსოვს და ამას იაზრებს, რომ ის ბავშვი ისე მეტი დაამახსოვრდა, რომ თვითონაც ყოველთვის ზუსტად ეგ მაგალითი ახსოვს და მაგალითი რომ მოყვა, ანუ მეც მახსოვს და ანუ უბრალოდ ეხლა რადგან რა თქმა უნდა ხა რამდენი პლუსი და რამდენი გარდა იმისა რომ მათემატიკოსი იყო, ნუ მთავარია რომ ღირსეული ადამიანი იყო და ანუ ზოგადად აი არის რა რაღაცა კაცი, მამაკაცური და ვაშკაცური და აი როგორი ის გამოიჩინა, ხო რაღაცა არ ვიცი ამას რა ქვია, ნუ ეს არის რაღაცა შინაგანი ეთიკა ქვია ამას, ეთიკა რომელიც ჩვენმა საზოგადოებამ სამწუხაროდ დაკარგა ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე. სამწუხაროდ კი, ესეთი ისტორიები არ ვიცი. ჩვენ კი მადლობა ღმერთს ჩვენი მშობლებისგან ისეთ უბრალოდ გსმენია, მაგრამ მინდა რომ რაღაც მაგალითები იყოს ჩემი შულისთვისაც და ყველასთვის ჩვენი შულებისთვისაც და მომავალთაობისთვის რაღაცა აი ეს რაღაცა ეს გამოარჩევდა ყოველთვის გარდა პროფესიისა და მისი იმისა ეს გამოარჩევდა ყოველთვის იმას და ამიტომ რაღაცა კიდევ ერთხელ ნიკომუსხელიშვილი დაბადების დღეა და მის ოჯახს რა ვიცი მის დანატოვარ სიკეთე სიხარული და ამ დიდ კაცს და დიდ ადამიანს ღმერთმა ნათელში ამყოფოს. ძალიან საინტერესო თემა არის ახლა აქ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ნიკომუსხელიშვილს შეეხებოდა, მაგრამ ზოგადად ეგ არის ჩემთვის ხოლმე საინტერესო თემა ეთიკის საკითხი და ეთიკა არ არის მარტო გამარჯობა და მადლობა და ნახვამდის, ხო? ამის იცოდნა ბავშვების. ან და დანაჩანგლით სწორად. ან და დანაჩანგლით კვება. ეთიკა ეს არის საზოგადოებაში დამკვიდრებული ქცევის წესები, ქცევის ნორმები, რომლებსაც ჩვენ თვითონ ვცემთ პატივს. იმის მიუხედავად ეს კანონში გვიწერია თუ არა. ყველაზე მეტად რაც არ მომწონს აი ამ ჩვენი თანამედროვე რეალობის და ალბათ სადაც ყველაზე მეტი შეცდომაა დაშვებული ბავშვების აღზრდის დროს, მომავალი თაობის აღზრდის დროს, ზუსტად ეს არის რომ ტვინში უდებენ, რომ შენ ხარ მარტო, შენ რასაც გადაწყვეტ, აი შენ ხარ მნიშვნელოვანი და სხვა არაფერი და ეს ბავშვის მერე იზრდება, არ ვიცი რა შეიძლება, ეგოისტი შეიძლება დავარქოთ ან ასე შემდეგ, რომელსაც იმისი გააზრება, რომ მის გარდა კიდე სხვაც არსებობს ამ საზოგადოებაში და ქუჩაში რომ გამოდიხარ, სადღაც ტყეში არა ხარ და უნდა მოიქცე ეთიკურად, აი ეს მომენტები სამწუხაროდ არის ხოლმე დაკარგული, არ ვიცი, საზოგადოებრივ ტრანსპორტში იქნება თუ რაღაც დღესასწაულზე, სასაფლაოზე ყველგან ერთნაირად იქცევიან ეს ბავშვები, ხანდახან გამაღიზიანებელი არის ხოლმე, ჩემ თავზე მგონია რომ რაღაც ასაკი ხო არ მომემატა თქო, იმდენად მართლა გაღიზიანდები როგორ იქცევიან და პირველ რიგში ეს ბავშვების ბრალი არ არის, ეს არის უბრალოდ მშობლების ბრალი და იმ აღზრდის სტილის და მეთოდიკის ბრალი, რომ ეს ეთიკური მომენტები და ეთიკის სწავლება აღარც უკვე სკოლებში აღარ არის, ნუ არსა და ამას არავინ აღარ იღებს, ოჯახშიც აღარ ასწავლიან და ეს ჩვენ რო ვიყოთ მაღალ ეთიკური საზოგადოება, დამერწმუნეთ რომ იმ პრობლემების 90% რაც დღეს დგას ჩვენი ჩვენ ერთმანეთს შორის კი არ გვექნებოდა კი და რა ეს არის პირველ რიგში ერთმანეთის პატივისცემის გამოხატვა და აი ეს უპატივცემულობა, ერთმანეთის გინება, შეურაცხყოფა რა დამავიწყდება 4 წლის ბავშვები რომ მიყავდათ იმ აქციებზე და მშუათითის ჟესტებს რო აჩვენებინებდნენ, მშობლები თვითონ უღებდნენ და ამას მერე Facebook-ზე დიდი სიამაყით გამოსდებდნენ, რომ აი ჩემმა შვილმა რა ჟესტით ესე პროტესტი გამოხატა, თურმე 4 წლის ბავშვმა მთავრობის წინააღმდეგ, ეს ხო თავისთავად სისულელია ბავშვმა რა შეიძლება პროტესტი გამოხატოს. არ უნდა გააკარო ამ თემას. აი ეს მშობლები თვითონ ახდენენ ამის რომანტიზებას და ასეთი რაღაც არაეთიკური ქცევა გახდა მოდური და რომანტიზებული. ეს დიდი პრობლემაა ჩემი აზრით და ალბათ აი ნიკო მუსხელიშვილი ახსენე და ასეთი ადამიანები თავისი მარტო პროფესიონალიზმით და სამეცნიერო ცოდნით კი არ იყვნენ გამორჩეული, მაგალითს აძლევდნენ შემდგომ თაობებს, როგორ უნდა იცხოვრო ღირსეულმა მოქალაქემ. პატივისცემა გამოხატოს სხვა ადამიანების მიმართ და ამას რასაც ვიგებ, ჩემი აზრით უკეთესია. იმ ჩამონათვალში ხო, ვიდრე ცოდნესთან გადავალ და რა თქმა უნდა, საინტერესოა ცოდნესთანაც, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ რაღაცაზე მსჯელობ და ვაღიარებთ კიდევაც თუ რამე დავკარგეთ და რამე გქვა გამოსასწორებელი მართლა წარსულში გადასახი არის მისახედი უკან, იმიტომ რომ წარსულის დავიწყება და მით უმეტეს თან ის იმ განწყობების შექმნა წარსულზე, რასაც სამწუხაროდ ხა ზოგიერთი ასწავლებს, ხო, ზოგიერთი სკოლა თუ უნივერსიტეტი ხა რაც არ უნდა იყოს ამას ლიბერალიზმი ქვია და საერთოდ ლიბერალიზმის ქადაგება სწორედ ეგ არის, რა ის რაც თენგოში რაც შეიძლება თქვი რომ ესე იგი ადამიანს რომელსაც ღმერთი ყველაფერი მოუხსნეს და უთხეს ვარა შენ სირგული ვარაფერი შენ ხარ და ეს თავისუფლება ეს შენია და არანაირი ღმერთი არანაირი რაღაცა ღირებულებები საზოგადოება შენ ხარ და შენ უნდა იმას ქნა აი ესეც არის ეგ მომენტი და მე ვფიქრობ რომ ცოტნე ეს მაინც ვერ ვიტყვით ესე და ბუნებრივია ხა არც თენგოს და არც მე ამ კუთხით არ ვამბობთ მაგრამ მშობელი სამწუხაროდ დღეს უმშობლოთ იმ გაგებით უმშობლოთ რომ არ არის იმ სოციალურმა ფონმა ისე ქნა რომ
მართლა ხან Skype-ის თაობას ვეძახით ზოგს, ხან Facebook-ის თაობას ვეძახით შვილებს და დედებს და მართლა არის უძინესი მდგომარეობა და სკოლაც სამწუხაროდ შეიძლება რომ აი სრულიად უპატრონო უდედმამობავში იყოს, მაგრამ იმ ინტერნეტი იქნება თუ არ ვიცი, ბავშვთა სახლი იქნება, ღირსეულად აღიზარდოს და ის შინაგანი რაც აქვს, ის წერტილი გაუღვივოს, პედაგოგი იქნება თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ყველა ადამიანშია თავიდან. ბოროტიც ნაპერწკალეც და სიკეთის ნაპერწკალეც. აი, რას როგორ განვავითარებთ, ბუნებრივია ეკლესია იქნება, რელიგია იქნება თუ შეიძლება სულაც სულ მომყავს ხოლმე მაგალითი, რომ ხა თუ კიპლინგის ეს ცნობილი მაუგლი ხო, ნაწარმოები რაღაც იმაზეა დაწერილი და ეხლა ჩვენთვისაც ხო ბევრი ზღაპარი ისე არ არის ხო ეგრე ვეფხის და მოყმის ამბავი საერთოდ არც ვიცით ავტორი მაგრამ საოცარი რაღაც პოემაა ხო ანუ დედის რაღაცა საოცარი სიმბოლო და მისტიკა ადამიანობის ხო ადამიანობის და ბუნებრივია რაღაცა მაუგლისაც ეხა არც იმ ცხოველებში გაიზარდა და როგორი ადამიანური განცდები და ანუ აღზრდის ის ხო ხდები რატო აიჩია მგელის და მგელის იმით წავიდა ხო იქაც ზღაპარში და არა სხვა 1000 მართლა ისეთი ძუძუმწოვარას თუნდაც რომელიც მავნებელია თუნდაც იმ გარემოში ხო რასაც ხოლმე სამყარო ქვია ხო და იქ დათვის ფენომენი და ნუ ხო ვიცით ხო იქ ბოროტი და ის რა არის ესეც მნიშვნელოვანი საკითხია მე მგონი და არის ჩვენი ტკივილი იმიტომ რომ ხა ნიკო მუსხელიშვილი გავიხსენეთ მაგრამ აი მეცი ერთმა დეტალმა ძალიან გადამდებია ეს ახლა ჩემთვის ყოველთვის მახსოვს და ერთხელ მოვაყოლე კიდევაც მე მგონი კოტეძიას ისა ბატონ კოტეს ეს ამბავი ეთერში იცი რა თქმა უნდა ხო პირველ რიგში მოგესალმებით მე ესალმებით ჩვენს მაყურებელს ეხლა თემად წამოჭერით ესეთი ძალიან მასშტაბური და ეს ასე ვთქვათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია ალბათ იმისთვის თუ როგორი საზოგადოება ვართ აი ილია რო ამბობს რანი ვიყავით რანი ვარ და რანი ვიქნებით აი ეს საკითხი რომ აი კითხვებს რო პასუხი გავცეთ ამისთვის აუცილებელია ზუსტად რო წარსული გავიხსენოთ გვახსოვდეს ჩვენი ისტორია გვახსოვდეს ის დადებითი მომენტები ჩვენი ისტორიიდან რომელიც ჩვენს როგორც ერს როგორც თითოეულ ადამიანს ცალ-ცალკე როგორც ინდივიდს ღირსებას მატებს და ღირსებით აღავსებს თორე ხა ვიცით რომ გვაქვს ისტორიაში სამწუხაროდ და ნებისმიერ ერს აქვს ისეთი მომენტები რომლებიც არც თუ ისე სასიამოვნო გასახსენებელი შეიძლება იყოს ჩვენთვის მაგრამ ისიც უნდა გვახსოვდეს მხოლოდ იმ გაგებით რომ ეს არის ის შეცდომების არასწორი ნაბიჯები რომელმაც შეიძლება იმ მდგომარეობამდე მიიყვანოს ერი და საზოგადოება როგორ რეალობაშიც ვართ დღეს და ყველაზე დიდი პრობლემა მე მგონია მე სწორად ახსენე რომ ერთი ყველაზე მთავარი რაც არის ის არის რომ სამწუხაროდ ისეთ რეალობაში ცხოვრობთ დღეს და ისეთ რეალობაში იზრდებიან მომავალი თაობები სადაც ძალიან ბევრი მათგანი დედა, მამა გადახვეწილია რაღაცა ცხამთას იქით რა როგორც ძველ ქართულ ზღაპრებში არის იმისთვის რომ უბრალოდ შეძლოს განა ის რომ რაღაცა აი ამ მაღალ მატერიალური ღირებულებებით ან მაღალ ეთიკური ან ზნეობრივი ღირებულებებით გამშვალ საკუთარი შთამომავლობა შვილები და ასე შვილიშვილები და ასე შემდეგ არამედ უბრალოდ რომ შეძლოს ფიზიკურად მათი გადარჩენა იმისთვის რომ შიმშილით არ მოკვდნენ ან შეძლოს მათი სწავლის დაფინანსება უნივერსიტეტებში რომლებიც საბოლოო ჯამში თქვით და სწორად ახსენეთ რომ საბოლოო ჯამს საერთოდ არ ემსახურება დაუშვათ ასეთ მაღალ ეთიკური ან მაღალზნეობრივი ადამიანის გამოყვანას ასე ვთქვათ ხო მაგრამ ეს მშობელი ბებია ბაბუა რომელიც ფანტასტიკით არის გადახვეწილი უბრალოდ ცდილობს რომ ის ელემენტარული პირობები რომლებიც საჭიროა დღეს იმისთვის რომ იარსებო აი ამ საზოგადოებაში როგორიც არ უნდა იყოს ეს საზოგადოება ეს პირობები შეუქმნას და ვერ იცლის ვერ ახერხებს ფიზიკური სიშორიდან გამომდინარე აი ეს პირადი ურთიერთობების არარსეობიდან გამომდინარე ვერ ახერხებს ის რაღაც საკუთარი ცოდნა ან შინაგანი მორალი გადასცეს ახალ თაობებს, მაგრამ ყველაზე კიდევ ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე დიდი პრობლემა, რასაც მე ვხედავ ჩვენ საზოგადოებაში და ეს მხოლოდ ჩვენი საზოგადოებისთვის დამახასიათებელი არ არის, ეს არის დამახასიათებელი ნებისმიერი, ასე ვთქვათ, განვითარებული საზოგადოებისთვის. სამწუხაროდ ეს არის ის, რომ მაგალითად ატომიზაცია მოხდა საზოგადოებების მათ შორის აი ეს მშობლების თაობა ვიზე ჩვენ ახლა საუბრობთ მათ შორის ქუჩაში დაუშვათ როდესაც მშობლის ასაკის თაობა ხედავს ბავშვის დაუშვათ ქცევას რომელიც არ არის ეთიკური არ არის სწორი ხო არავინ არ თulis ვალდებულად რომ გასაგებია შეიძლება ბავშვისგანაც მიიღო ეს შენიშვნა რომ რაღაცა შენიშვნა მიცე ან ჭკუა დაარიგო პატარა ბავშვს იმიტომ რომ
უკვე ვისაუბრეთ, მაგრამ აი სხვისი მდგომარეობა, სხვისი ქცევა, სხვისი გასაჭირი რომ ცევითი მოდელიც კიდე ძალიან ბევრს ხო, ანუ სხვისი ქცევა რომ ეს რაღაცა მხოლოდ იმის პრობლემა არ არის და მისი მშობლის პრობლემა არ არის, ეს არის საზოგადოებრივი პრობლემა და შენ ვალდებული ხარ, ნებისმიერი ჩვენთაგანი ვალდებული ვართ, რომ ჩვენი წილი დავდოთ ამ იმაში, რომ ეს პრობლემა გამოსწორდეს. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ჩვენ რაღაცნაირად დავიყავით, დავყვეს რაღაცა ინდივიდებად დავყვეს, სადაც ჩვენ ყველა ჩვენს ასე ვთქვათ ნაჭუჭში ვარ და არ გვაინტერესებს სხვა როგორ არის. მაგრამ ადაც პრობლემაა, ჩემოცოტნე ის, რომ დავუშვათ თუ ვინმე მისცემს შენიშვნას. მაგალითად აი ტრანსპორტში არ იქცევა ბავშვი კარგად. კი, ამასაც ის მშობელი დაგიპირისპირდება პირველი და იმ ბავშვს twin-ში უძებს, რომ შენ არ მოისმინო შენიშვნა, შენ ვინც არ უნდა იყოს უცხო, არ უნდა გითხრა შენიშვნა და არა. ჩვენ ხო ესე გვძიდნენ. ამასაც ფორმა უნდა. უფროსი თაობა, ვინც სრულიად უცნობმა ადამიანმა, უფროსმა თაობის წარმომადგენელმა რომ შენიშვნა მოგცეს, შენი ენაგი არ უნდა შეუძლეკინო, უნდა გაიგო. ფორმის გამოძებნა უნდა. აი როგორც აი რაც გაიხსენა ხო ბატონი კოტემიქაძის არა კოტემიქაძის ბატონი კოტემიქაძის ისტორია რაც გაიხსენა ხო აი რა ფორმით აჩვენა ნიკოლოზმა მაგალითი მოდელი ეს არის მნიშვნელოვანი რა არის აუცილებელი შენიშვნა მისცე დაუშვათ ხო ახალგაზრდა აქაც რაღაცა შენ აი უფროსმა თაობამ უნდა შევძლო და უნდა გამოვნახოთ რაღაცა ისეთი მოდელი ქცევის არა დატოქშვის მაინც და მაინც და ყურის აწევის არამედ თავად უნდა გავხდეთ მაგალითები მე ამის თქმა მინდა ის ბავშვი როდესაც უყურებს რომ მე მესმის მე ვამბობ რომ თლიანად პასუხისმგებლობა არა იმ პატარებზე აი მომავალ თაობაზე რომელიც იმას ხედავს რასაც ხედავს ისე იქცევა რომ რასაც ხედავს სკოლაში ხო რასაც ხედავს უნივერსიტეტში რასაც ხედავს ისე იქცევა გარეთაც მე საზოგადოებაში და ჩვენ უნდა გავხდეთ ამის მაგალითი რომ ბავშვს მომავალ თაობას უნდა ვაჩვენოთ რომ სხვისი გასაჭირი ხო რაღაცა მეზობელს რაღაცა პრობლემა აქვს იმაზე ჭორაობა კი არ არის აუ დაცინვა კი არ უნდა დაცინო ის უნდა მიიღო როგორც რაღაცა შენი პრობლემა და რაღაცაირად უნდა თუ ბევრი არაფრის გაკეთება არ შეგიძლია ხო თუ ვერ ეხმარები და რაღაც ანუ ის არ უნდა იყოს რაღაცა ჭორაობის ან ასე შემდეგ ობიექტი ხო ანუ მასე ნეგატიურად არ უნდა იმოქოდეს პირიქით უნდა შეაწუხოს შინაგანად თუ რაღაც დაფიქრდეს და დაფიქრება იმას ნიშნავს რომ ხვალზე მიხვდება რატომაც არის ექცევითი მოდელი ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მე ერთ მაგალითს მოყვები გერმანიასთან დაკავშირებით აი გერმანიის საბავშვო ბაღში მაგალითად ნუ ჩემი თეთრი ოჯახის წევრს ბავშვი რომელიც ჰიპერაქტიული იყო და სახში დედასთან ვერ საზღურავდა და ხანდახან იყო რომ ხო იცი უხეშად რო იციან ბავშვი მას ათამაშოს დარტყმა რაღაცა ის ვერ საზღურავდა რაღაც პერიოდში როგორც კი ბაღში შევიდა ეს ბავშვი ზუსტად იგივე გაიმეორა თავის თანატონ ჯგუფელთან ნუ და როდესაც მეორე ბავშვმა იგივეთი უპასუხა იგივეთი როცა უპასუხა შესაბამისად მისთვის ეს უკვე იყო ტკივილი მიიღო ეხლა დედა ხო ევნებოდა არქნა ტკივილი მიიღო იგივე ეხლა არ ვამბობ რაღაც ხო და სხვათა შორის ბაღის სამგზდელი ნუ ფაქტიურად ყველანი ძირითადად ფსიქოლოგები არიან რა და ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ ბაღშივე ბავშვის დაკვირვებას და შემსობელთან ურთიერთობას რაღაცა სხვა შორის მე ნუ პატარა ოდნავ კვალი დააჭდა ამ ბავშვს და როცა მივედით და ნუ რაღაცა ჩაგვაყენა საქმის კურსში ასევე ნუ თუ საჭირო იქნებოდა ვიდეო მასალასაც გვანახებდა უბრალოდ მან ეს მიიღო იმის და ნუ საპასუხოდ იმ ბავშვმა ზუსტად იგივე დოზით რაღაც იგივე თავის ათამაშო კარგადაც იმანაც უთავაზა და მის მერე სხვათა შორის და როდესაც ამგზდელი მივიდა და აუხსნა სიტუაცია და გაარკვია რომ ეს არ უნდა მოსულიყო ანუ ის რომ აი როგორ ჩვენ გეტკინა ისე ეტკინა მასაც და ეს ყველაფერი ძალიან აი როგორ გითხა აი უნიკალურად იუველურად ფსიქოლოგიურადაც ისე და ანა ბავშვს არ განცდა და კითხვაც კი უკვე მას უკვე სახში მოსულს მას კითხვა კი არა პირიქით აღიარება ქონდა რომ დედა შე როგორ გტყიოდა თურმე მე რომ ამას გეთამაშ. ეხლა ვიღაცისთვის შეიძლება რა აი სწორედ ამ დეტალებში, სწორედ ნახე რა ისევ სადმოვიდით. აი თემორას თქვა. სკოლაში და უკვე რა ბაღიც კი არის სოციუმი ბავშვისთვის და ის წრეა, სადაც სწორედ ამ ადაპტაციას, ამ იმუნიტეტს იმუშავებს. ბაღი ერთ-ერთი მნიშვნელოვანია კი ბატონო. გაზდილი როა 18 წლის ბავშვი არ ასწავლა. არა, ხო. არა, თან იმან რო ისევ ანუ ამიტომ იცი რა არის ჩვენ ისევ რაც ვამბობ, ისევ აღიარებაა რა და ეს არის ჩვენი ტკივილი, ჩვენ არა იმიტომ რაღაც წითელი კოჭები ვარ და ხა დავიწყეთ გადაცემა და აუ განსაკუთრებით ტკივა. ჩვენ ტკივა იმაზე გული მართლა, რაც დავკარგეთ და რა ძალიან ცუდია. ის ტრადიციები, რაზეც ავტორიტეტზე როცა ლაპარაკი აქ არის
ყველამ კარგად ვიცით რა იყო პედაგოგის ავტორიტეტი, მშობლის ავტორიტეტი, ბიძის, არ ვიცი, იქ ქუჩაში ეზოში რო გავსულ ვარ და ადამიანი რო იჯდა, ვიღაც განსაკუთრებით სკამზე რო იჯდა, იყო შშმ პირიცაც, აი რაღაც ყველაფერს გძნობდით, ანუ მე მაგალითად кайხანე ვიცოდი ჩვენ ეზოში რომ ერთი ადგილი სადაც ორთაჭალაში აი ძალიან დიდი корпуსის ეზოში ცხოვრობდით, ხო? რა ცხოვრობდით 39 ნომერი корпуს, რომელსაც 14 სადარბაზო აქვს. უზარმაზარი ეზო, რაღაც განსაკუთრებული ადგილი იყო, სადაც აი პიტაჩოქს ესე ვეძახდით რა, ანუ ესე ბეტონის ნაგლეჯი იყო, თუმცა იქ ბევრი ვიცოდით იქ რაღაცა და ვიცოდით ყოველთვის რომ ადამიანები მამაკაცები როდესაც ჩამოდიოდნენ, განსაკუთრებით ვისაც პრობლემა ქონდა, ანუ ახლოს ჯდებოდა მოაჯირთან, რომ მე ადვილად გადაადგილებულიყო, შესულიყო სახში. ანუ აი რაღაცა იცი რა არის, რომ ჩვენ რაღაცები ეხლა ბევრი რაღაც ესე დავკარგეთ და სულ რო ხა ჩაუღრმავდეთ. ქცევითი მოდელი რა თქმა უნდა არის ნომერი პირველი რაღაც ბავშვისთვის. ყველაფერს თავი დავანებოთ. თუ ბავშვი ხედავს, რომ მამა ან დედა მუდმივად კითხულობს წიგნს. ეს მას ტვინში უჯდება. თუ ხედავს, რომ მაგალითად ეწევა თამბაქოს, რასაც არ უნდა ხედავდეს, მისთვის ის არის მამა და დედი ავტორიტეტი იმის გამეორება. და სწორედ ეს ამის მაგალითები მე არსებობს და ხა ფსიქოლოგიაში არ შევა და ამის მილიონი დაკვირვება არსებობს და რო აღარ მივიდეთ ცნობილ გერმანელ ფსიქოლოგებთან ქართველებიც არანაკლები ყავს იგივე თქვა და ეს ყველაფერი შემდეგ ილექება და მის აღზრდაში ესე მოქმედებს. ქცევითი მოდელი მისთვის ავტორიტეტი არის დედა და მამა. კი ბატონო, შეიგინები აღებს, მაგრამ ყველაფერს თავი დავანებოთ კიდე ვიღაცა მოვა თქვა სუფრაზე რაღაც. ჩვენ გული ვтკივა ამაზე და ყველაზე მთავარი რაც არის და არ მახსოვს, აი წარსულზე, არ შეიძლება წარსულის ყველაფერზე ესე თქმა და ესა მე მგონი აღმოსავლური სიბრძნე არ მახსოვს. ნუ ესური წარსულს იარაღს ტყვიას, თორე მომავალი ზარბაზანს დაგიბრუნებს რაღაც ამ დაგვარია. აი რაღაცები და მით უმეტეს საქართველოს, მით უმეტეს ქართულ ტრადიციებს, სოფელში თუ ქალაქში, მთაში თუ ბარში, გვარი თუ კუთხურობას, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ეს არასოდეს არ დაყოფილა ეს ტრადიციები რაიონ არასოდეს. ეს იყო ყველა მიცოდა რა იყო თქვა ქალაქელობის პეცი, მაგრამ ყველა მიცოდა რა იყო სოფელი, რას ნიშნავს მთა და ზოგადად უფროსის და უმცროსის დამოკიდებულება და ზრდილობა და ოჯახის, აი რა ოჯახის შივილი ხარ. ყავდა თუ არა მას ოჯახი, ანუ გაზარდა თუ არა რეალურად ბიოლოგიმა დედმამამ თუ ბებიამ თუ ბაბუამ, ეს ხო განსაკუთრებული სხვა ფენომენი იყო კიდე, ბებოა და ბაბუას გაზრდილი. გაზარდა თუ არა ბიძამ ან საერთოდ სხვამ და გაიზარდა თუ არა, რა ვიცი მე, ბევრი უპატრონოდ ბავშვთა სახლებაში თავარი იყო რაღაცა რომ არ იყოფოდა საქართველოში მუდმივად საუკუნოვანი ტრადიციები იყო უფროს თაყვანის პატივისცემა, უმცროს პატივისცემა, ქალის პატივისცემა, ამ ქალებშიც აი როგორ ვთქვა, ნუ ძალიან ბევრი რაღაც ბევრი ნაწარმოები ვიცით, ხო? ანუ ცოლზე დაწერილი, დაზე დაწერილი, დედაზე დაწერილი, არ ვიცი მე, აი ესეც აქაც იყო რომ ზოგადად საერთოდ იყო და კიდე იქ განსაკუთრებით დამოკიდებულება ქონდა ის რომ ქართველებს, ქართულ მამაკაცებს დის მიმართ, მეუღლის მიმართ, დის მიმართ, ზოგადად მანდილოსნის მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვთ, ამას სხვა ქვეყნის ერთხელ ჩამოსული საუბრობს და ამჩნევს. და მით უმეტეს ჩვენი მეზობელი ქვეყნები, ეხლა იდეაში ასეც გვინდათ გადავიდეთ იმ გეოპოლიტიკა თუ რაღაცა, მეზობელი ქვეყნები, სწორედ ეს მეზობელი კავკასიური მეზობლებმაც იციან ეს ძალიან კარგად და აქეთ მხარეს ჩtildeოეთში ხომ იციან და ყველაფერს თავი დავანებოთ მე-11 საუკუნის ჩანაწერებია პილიგრიმების იგივე ჯვაროსნების თუ როდესაც პილიგრიმები მოდიოდნენ და საქართველოს გავლით უწევდათ წასვლა მიდიოდნენ ირანისკენ სადმე იქით ხო სპეციალურად ქართული მაშინდელი ქართულ ტანსაცმელს იცმოდნენ მეომრის იქნებოდა აბჯარი თუ ასე შემდეგ და ერთ-ერთი მიზანი მაგალითად მცირე რიცხოვანი ჯგუფში ხა მომლოცველებისთვის ორი იყო თუ სამი ისინი უსაფრთხოდ გზნობდნენ თავს და რატომ იმიტომ რომ მაშინ სწორედ აი ამ კონტინენტზე შეიძლება ითქვას აი ამ ხელა გზაზე რომელსაც უწევდათ გამოვლა მაშინ აი ამ გაგანია მუსულმანურ და იმ ეპოქაში როდესაც ისინი ბრძინვარებდნენ ქართველ მეომრებს ერიდებოდნენ, იცოდნენ მათ და იცავდნენ ქართულ, იმიტომ რომ ერიდებოდნენ ხა რაღაცა უნდა ჯგუფი გამოჩენილიყო, ერთიც რო დაენახათ, ხო, საერთოდ ქართულ, ხო, ერიდებოდნენ, აი ტანსაცმელს ხვდებოდნენ რომ მაინც ქართველია და ერიდებოდნენ და ესეც რა ვიცი, არც მე არ მომიგონია და არც ჩვენ. საუკუნის აკრის ეპისკოპოსის ჩანაწერი არის ზუსტად აი მაგ თემაზე რაც მახსენდება, რომელიც ამბობს რომ ერიდებიანო მუსულმანები ქართველების შეწუხებას, იმიტომ რომ მათ იციან რომ თუ თუნდაც წმინდა მიწაზე შეაწუხეს ქართველები
მთელი საქართველო იძიებს შურს მათ ნაცვლადო და სამეზობლოში იყო ისეთი ხალხი, ვისაც შური იძლება შეგვეძლოდა. მართლაც ასე იყო ზუსტად, რომ აი ქართული სამოსით დადიოდნენ უცხოელებიც კი, როდესაც მოგზაურობდნენ წმინდა მიწაზე, რომ ამის გამოგრძნობდნენ უსაფრთხო თავს. ყაჩაღიც, კი ბატონო, ყველაც ხო. აქეთ ევროპელიც არც ისინი აკლდნენ ყაჩაღობას, ყველა ერიდებოდა, რომ აი ქართულთან არ შესულიყო კონფლიქტში, რატო? ერთადერთი იმიტომ კი არა, რომ მილიონობით კი არ ვიყავით და მსოფლიოს კი არ ვიყავით მოდებული. ჩვენ მქონდა აი ერთმანეთის გატანა, აი წმინდა მიწაზე დაჩაგრული ქართველიც კი დარწმუნებული იყო, რომ იქ რომც მოეკლათ ის მისი სახელით აქ ვიღაცა შურს იძიებდა და არ შეარჩენდა ამ სისტემას. აი ეს მომენტი დავკარგეთ ჩვენ მართალი ხარ მერაბ და ეს არის ალბათ ყველაზე მეტად გულდასაწყვეტი. უბრალოდ აი უბრალოდ კი ბატონო, ერთს დავამატებდა რომ მორჩეთ, მაგრამ არის ახალგაზრდობა და თაობა, აი ერთ მაგალითს მოვყვები. გზაჯვარედინზე თაბუკაშვილის ქუჩიდან გამოვდიოდი, აი მართლა რაღაც აი რო გითხრა რომ შაბათ უკვე რა იყო და თაბუკაშვილი მაშინ ობიექტივზე ვიყავ, გადაცემა მივყავდა. და თაბუკაშვილის ქუჩაზე გამოვდიოდი და ზუსტად კვეთა როცა არის მარიოტის ქვაფენილი ეს თაბუკაშვილის და აი ამ ქუჩის შორის. გზაჯვარედინზე გავაჩერე, ფეხით, ანუ ზებრაზე ასე ვთქვათ. და პატარა გოგო და ბიჭი, ანუ ბიჭი იყო უფროსი. გოგონა იყო მისი და ალბათ იყო მასზე უმცროსი. და გზა დაუთმე. ესე იგი, ჯერ ხო როგორ მოყაი, ხელში ხო ეს თავის და ხო მოყავდა, ორივეც მიდიოდნენ. ჯერ ბიჭმა მითხრა მადლობა აი ამ ბავშვმა. როგორი მადლობა მითხრა, აი დედას გეცები თუ ეგონებდი. ეხაც აი ემოციურად განწყობილი. აი მადლობა მითხრა, აი მთელი თავისი აღზრდით, აი საიდან ხო დათოვე და პატარა გოგონამ ამან იგივე გაიმეორა, გამომხედა, გაიმეორა, ოღონ აი რაღაც აი მადერებს, აი ჯესტიკულაცია და გაიარე. ამიტომ ეხა ეს უბრალოდ ეს მაგალითია და მინახავს გამიგია არ არსებობს. ღმერთმა დაიფოროს რაღაც, მაგრამ ვიცი არის თაობა და მოდის თაობა. ბევრი ჩვენი ახლობლის შვილი იქნება ეს თუ უცხო ადამიანები და ასე შემდეგ. ისე ვამბობ, ქალაქში, მთაში თუ ბარში თუ სოფლად ესეთი ადამიანები არიან. ალბათ ფიქრობ რომ უფრო მეტად რაღაცა ასეთზე უნდა ვილაპარაკოთ. არა მხოლოდ ვილაპარაკოთ, უნდა რაღაც ერთმანეთს მოუწოდოთ. თქვათ რომ მეც თქვა რაღაცაზე თქვათ ბოდიში, ემოციებზე შემდეგ. ალბათ ფიქრობ რომ რაღაცა მაინც ამაში დიდი მარცვალია იმის რომ ეს გადაარჩენს, გადაგვარჩენს ჩვენ ფიზიკურად კი არა, გადაარჩენს ზოგადად ჩვენი სამშობლოს, აი მართლა ჩვენი სამშობლოს იმ თავარ სახელს, რაზეც და რამდენი კომპონენტიც, ხო? რითიც რამდენი კომპონენტად ჩვენ ვართ სოფლიოში დღეს 3000 წელია, ხო? აი ამდენი საუკუნე ვართ ცნობილები და კიდე რო ვართ. მით უმეტეს იმ მხარეს, რომელსაც ქვია, რა ვიცი, აი სად ვართ, ხო, თან წარმოდგენილი. არის ერთგვარად აი ამ სოციალური საკითხების ბრალიც ის რაზე ჩვენ საუბრობთ, რომ დაიკარგა და ჩვენ ტელევიზიით ხშირად ხედავთ ხოლმე, აი ხა დებატები იმართება მაგალითად მთავრობის ინიციატივით სხვადასხვა თემებზე, აი განათლების რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, განათლების რეფორმა, აი ხა ილია უნიში რა ფორმატით გაგრძელდება სწავლება, ამაზე ლაპარაკობს დღეს მთელი ქვეყანა და საზოგადოებაშიც იწვევს ხო ეს ყველაფერი გარკვეულ ინტერესს, მაგრამ სინამდვილეში რა ხდება საქართველოში, ალბათ ეს კიდევ დაფარული, აი უბრალოდ მინდა საილუსტრაციოდ მოყვე ერთი მაგალითი დღეს ეხა კი შეატყო მერაბაც რომ დავაგვიანე სამსახურში და აქედან არა ანერვირებული მოხოდი თორე დაგვიანება გვიანაც მოვედი და ადრესს გასვლა რატო აი ხა ერთი კონკრეტული საქმე არის ჩემს ნაცნობს უბრალოდ ეხა არ არის შეიძლება ისეთი უახლოესი არც ნაცნავი არც მეგობარი, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას? საუბარი არის აფხაზეთის ომის ვეტერანზე, ადამიანზე, რომელსაც ამ ომში აქვს 4 კანტუზია გადატანილი. აქვს იმდენად გართულებული ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ საბრძოლო მოქმედებების შემდეგ, რომ დაზიანება აქვს ფეხზე კონკრეტულად კიდურის მოკვეთაზე არის საუბარი და აი ამისათვის სჭირდება ოპერაცია, რისთვისაც აგროვებს თანხას და ესე იგი ამ ადამიანს აქვს ბანკთან გართულებული ურთიერთობა. ოღონდ აქ არ ეგონოს ვინმეს, რომ აი მართლა ისეთ შემთხვევაზეა საუბარი, როცა ადამიანი ან არ იხდის, ან არ გადაიხადა. არაფერი აი ხა საქმის დეტალებში არ შევალ, არც არის ალბათ შეიძლება ყველა დეტალი საინტერესო, მაგრამ ადამიანი ამბობს, რომ უკვე გადახდილი აქვს ის სესხი, რაც აღებული ქონდა პროცენტის სახით. გადახდილიც აქვს, დაფარულია. ჩადებული აქვს. ნუ ბინა აქვს ჩადებული, რა თქმა უნდა.
შემდეგ აი რაღაცა რამდენიმე ასეული დოლარის გამო გაპრობლემდა და ადამიანი ამბობს რომ ჩემი ჯანმრთელობა არ მაინტერესებსო და აი ჩემი ჯანმრთელობისთვის დაგროვებული ფულით ფეხი კიდური უნდა მოკვეთონ ამაზე არის საუბარი რომ კიდევ უარესად არ გაურთულდეს საუბარი არის რომ ამ თანხას აძლევს ბანკს რომ მე არ გავიკეთებ ოპერაციას ოღონდ შვილები არ დამჩეს ღიაცის ქვეშო და დღეს ვიყავით მისული რომ აი ამ შეთანხმებაზე გველაპარაკა და ამაზეც კი უარს ეუბნება ბანკი რომ არა ეხა ზევიდან კიდე რაღაც 30% დამიმატე და სხვა შემთხვევაში შენ ოჯახს გამოვასახლებ განა რა არის ესეთი არაფერი აი ეს არის ჩვენი დღევანდელი რეალობა ეს არის ჩვენი კანონმდებლობა ამ ადამიანს არანაირი კანონი არ იცავს რეალურად ბანკს ამის უფლება აქვს მის სახელზეა ქონება აცხადებს რომ მე რო სულ 100,000 მოგთხოვო მაგაში როცა საუბარი არის თავიდან $15,000-ზე ეს ხონდა $15,000 $13,000-ია გადახდილი პროცენტის სახით და ეხლა ზევიდან 20,000 აძლევს კიდე წარმოიდგინეთ და ამაზეც კი ბანკი ეუბნება უარს რომ იცი რა მე ეგრე არ მიღებს კიდე 30% უნდა დამიმატო და ამ შემთხვევაში არ გამოგიგდებ შვილებს სახლიდან საუბარია ომის ვეტერანზე ვინც საკუთარი ჯანმრთელობა ამ ქვეყანაში ეწირა და აი დღეს ოპერაციის ფულს ოპერაციაზე უარს ამბობს რომ შვილები სახლში დარჩნენ და მოიშოროს ეს ბანკის ვალი მაგრამ არავინ კაციშვილი ამ ქვეყანაში არ არის მისი პატრონი არ არსებობს კანონი რომელიც ამ ადამიანს დაიცავს აი ეს არის დღეს საქართველოს რეალობა და ეხლა როდესაც ესეთ რეალობაში უწევთ ადამიანებს ცხოვრება ძალიან რთულია რომ მე იმ ადამიანებს მოთხოვ რაღაც რომ რატო არა ვართ მაღალ ეთიკური საზოგადოება ჩვენ ეს ყველაფერი წაგვართვეს ძალით და წაგვართვეს აი ამ უდიდესი სიდუხჭერით რაშიც უწევს ქართულ ადამიანს ბოლო 30 წელია ცხოვრება და ბევრმა მართლა დაკარგა ადამიანური სახე აი ამ ყველაფერში საბედნიეროდ ჩვენი თქმის არ იყოს არიან კიდევ ქალაქშიც და სოფელშიც და მთაშიც და ბარშიც ადამიანები რომლებთანაც აი რომლებისგანაც ისწავლი რა არის მართლა ეთიკა და ისწავლი რა არის ზრდილობა და როგორ უნდა იცხოვრო ამ გაჭირვების მიუხედავად ისე რომ ადამიანური სახე არ დაკარგო მაგრამ ძალიან ძნელია რა ქართველი ადამიანის დღეს ყოფა ამ სახელმწიფოში და ხელისუფლებასაც პირველ რიგში აი რაღაც მართლა 1000 გაუაზრებელი კანონის მიღებას და იქ ავტომანქანა და ეკოლოგია არ დავაზიანო ამ მოტივით რომ რაღაც 1000 ისულელი გადაწყვეტილებებს იღებთ შეხედეთ რეალურად რა ჭირს დღეს საქართველოს მოსახლეობას რა პრობლემების წინაშე დგას ეს მაგალითი რაც მე მოყვევი არ არის სამწუხაროდ ერთეული შემთხვევა ყველა ასეთ შემთხვევის უკან ტრაგედია დგას და როდემდე უნდა გაგრძელდეს ეს ყველაფერი უნდა მიექცეს ყურადღება პირველ რიგში ჩემი აზრით რომ აი ეს ბანკების სამევახშეო სისტემა რაღაც ფორმით ეს უნდა შევზღუდოთ თორე უკვე აღარ შეიძლება 2 მილიონზე მეტ ქართველს აქვს უკვე ვალი ბანკში სულ არ 3 მილიონი ხო აი 3 მილიონი ნახევარი აქედან შრომის უნარიანი მოსახლეობის 90% აქვს ვალი ბანკში და აი აღჭობს ბანკი რომ სახლიდან გამოგაგდე ფულს თუ არ გადამიხდი და ამაზე რატო არავინ არ საუბრობს ან ტელეეკრანებში ან იმ თქვენს დებატებში ან მთავრობის ხდომაზე ან ოპოზიციაში ან იმ რუსთაველის გამზირზე სადაც იკრიბებიან არ მესმის ამაზე მეტად მნიშვნელოვანი რაღა არის ამ ქვეყანაში არ ვიცი რა არის მე ხარ ეს ეპირათ არ მინდა რომ რაღაცის გამომივიდეს მით უმეტეს რაღაც აი უცებ თავში რაც მომივიდა პირველი რომ ეს კაცი ომის ვეტერანია და ბუნებრივია რაღაცა საოცარი რაღაცაა რა ჯოჯოხეთს უწყობენ ადამიანს ფაქტიურად ანუ ცოცხალ კაცს ატარებენ ჯოჯოხეთში და არ ვიცი აი პირდაპირ ვამბობ გული და სულით ვამბობ რომ არ ამგონია იქნება ან ვეტერანთა თავმჯდომარე ვინც არის ბატონი კობალაძე აგეთ რაღაცა თუ არ იცის გააგებინეთ არ ვიცი ეხა მე მესმის რომ ყველაფერს იზავთ მაგრამ უყურე რაღაცაა აი ყველაფერს თავიდანებო ადამიანს ოპერაციის ფული არ იქნება პატარა ფული $20,000 ხო წარმოგიდგენია ესე იგი კაცი $60,000-საც ალბათ ვეტერანთა საბჭო რაღაცა გავიღაც დაეხმარებოდნენ ამ ადამიანს რომ მომხდარიყო ამ პროგრამაში და ბიჭო აი საოცრება უბრალოდ რა ეხა კაცი ამბობს რომ ფაქტიურად თავის სიცოცხლეს ისედაც ნახევარი კაცია ხო მაპატიეთ შეშმოპირია ხო ნახევარი ადამიანია დარჩენილი ამბობს რომ იმას რაზეც სახელმწიფომ ვეტერანი იქნება ეს თუ რაღაცა ეს თანხები მოიძიეს თუ პირადი იქნება თუ რაც იქნება გადავდებ ოღონ არ დატოვონ თავისი შვილები უბლად და აი ვერ ხვდები რაღაც ადეკვატური ზომების მიღება ხო შეიძლება რა ან რა არის ესეთი ან რა ბანკია ესეთი რომ რეალურად უყურებს ხო ვინც არის რეალურად ხო ხედავს ადამიანი ხო ტყუილს ხო არ იტყვის არა ოპერაციის ფული რაზეც ახლა თენგო თქვა და აგერ $20,000 იმ ბანკისთვის რომ გაჩერდეს პლუს 30% რაღაც საშინელება არ მოითხოვოს და საერთოდ სამუდამოდ არ დაკარგოს ყველაფერი მაგრამ ალბათ თვითონ არაფერს არ კარგავს აკარგინე მე რამ ადამიანს თორე რა თქმა უნდა სამუდამოდ დაკარგო არა ეს კაცი კარგავს თავს ნუ ნამდვილად არ მინდოდა ეხლა რაღაც ემოციები გამომეხატა მაგრამ ამ დროს არის ხოლმე ჩვენთვის ერთადერთი ბერკეტი დაუშვათ იურისტისთვის ამ შემთხვევაში რით შეგიძლია ადამიანს ხო ეხლა ბოლოს და ბოლოს მithوار შევარდებია რა ბანკს ეუბნები რომ მე შენ გაგიწელავ დროს რომ ეხლა ეს გამოსახლება ერთ დღეში და ორ დღეში არ ხდება ამას აქვს
ნუ თუ მიყევი პროცედურებს ყოველ შემთხვევაში შეგიძლია რაღაც პერიოდი გაწელო და ეს არის ხოლმე ჩვენთვის ბერკეტი რომ აი ხა 2-3 წელი შეიძლება კიდევ უფრო მეტი ხანი უნდა გაგიპრობლემდეს ეს ესხი და მოდი რა აგერ კაცი გაძლევს ხო იმ თანხას რაც დახარჯე რაც ასესხე იმაზე ორჯერ მეტს გაძლევს დაათანხმდი და უბრალოდ დროსაც აღარ გავწელავთ მაგრამ აი ამ შემთხვევაში აქვთ ეგეთი ესეთი ხისთავიანი პოზიცია რომ პირდაპირ გითხრა დღეს ბანკმა რომ ჩვენთვისო კაცო 2 და 3 წელი რა პრობლემა არის კი არ გვიჭირსო ფულიო რომ გავაჩერებთ ამ ბინას და 3 წელში გამოგასახლებთო და მე უფრო ძვირად გავყიდით ამ სახლს რა პრობლემაა აი ესეთ დროს ადამიანები არიან დაუცველი ამ ხო დებატები რატო არ არის ამაზე ეგ მართლა კიდე სხვა თემაა და დავიწყოთ მე მგონი ცოტა დრო დაგვჭა ისეც ისე გამოგდის არანაკლებ მნიშვნელოვანია რეგიონის კი ბატონო ამბები დავიწყოთ მოდი ვთქვათ 2-20 სიტყვა რა ხდება ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ისრაელთან ერთად როგორც ჩანს წელს მიიღო გადაწყვეტილება რომ ირანის საკითხი საბოლოოდ უნდა მოგვარდეს საუბარი არის იმაზე რომ ირანმა უარი უნდა თქვას ბირთვულ ტექნოლოგიებზე ოღონდ თავიდან იყო ლაპარაკი რომ ურანის გამდიდრებაზე უნდა თქვას უარი მე შეგახსენებთ რომ ეს ურანის გამდიდრების პროცესი არის საკმაოდ რთული ქიმიური და ფიზიკური ტექნოლოგიური პროცესი და გამდიდრებული ურანი გამოიყენება გააჩნია მისი ასე ვთქვათ გამდიდრების პროცენტულობას. ის შეიძლება გამოიყენოს შემდეგ სახელმწიფომ როგორც ატომური იარაღის შესაქმნელად, ისე ატომური ენერგიის მისაღებად. ატომური ენერგიისთვის არ არის საჭირო სამოქალაქო მიზნებისთვის ურანის გამოყენების დროს არ არის საჭირო იმ რაოდენობით გამდიდრება, იმ ხარისხით გამდიდრება ურანისა, რაც არის იარაღის შესაქმნელად საჭირო და ამიტომ თავიდან მოლაპარაკებები მიმდინარეობდა რომ სწორედ რაღაც კონკრეტულ ზღვრამდე მოხდეს ამ ურანის გამდიდრებაო და უფრო მეტით გამდიდრებაზე ირანმა თქვას უარი, მაგრამ აი ხა დღეს იყო მაგალითად ნეტანიაჰუს განცხადება, რომელიც ამბობს, რომ ჩვენთვის ეს არ არის საკმარისი და ირანმა მთლიანად ბირთვულ ინფრასტრუქტურაზე უარი უნდა თქვას. წინააღმდეგ შემთხვევაში მათ წინააღმდეგ განხორციელდება, როგორც ჩანს, სამხედრო ჩარევა. ამ ყველაფერზე ასევე მიუთითებს ისიც რომ ამერიკამ დონალდ ტრამპმა უკვე მეორე ავიამზიდი გაგზავნა სპარსეთის მიმართულებით ერთ-ერთი ავიამზიდი უკვე არის იქ სპარსეთის ყურესთან მობილიზებული და ეს არის უზარმაზარ სამხედრო ძალაზე ბუნებრივია ლაპარაკი და უკვე მეორე ასეთ უზარმაზარ არმიას აგზავნის ირანის წინააღმდეგ. ეს ერთი მიუთითებს იმაზე რომ როგორც ჩანს ეს ერთი არმადა როგორც თავიდან დარეკლამდა არ აღმოჩნდა და არ არის საკმარისი იმისთვის რომ თუკი სამხედრო ოპერაცია ჩატარდება ირანის წინააღმდეგ გამოიღოს შედეგი და ეს ამსხვრევს იმ მითს, რაც არის მათ შორის ჩვენს ლიბერალებში, რომ ირანის დამარცხებას რა უნდა დაახლოებით ასე რო გონიათ ხოლმე. ჩვენს ლიბერალებს არა, ეს არის როგორც ჩანს საკმაოდ დიდი ძლიერი სამხედრო მანქანა. ამერიკის შეერთებული შტატები საგულდაგულოდ ამზადებს იმ ოპერაციას, რომლის ჩატარებაც თუ კი მოუწევს, მას უნდა კონდეს გარანტია, რომ ირანთან ის ირანისგან გამოვა გამარჯვებული. ამისათვის ამატებს სამხედრო კონტინგენტს ირანის ირგვლივ და რაც ყველაზე უფრო მეტად მნიშვნელოვანია და რაც მე მომხვდა თვალში და ამაზე მინდა ვისაუბროთ, იქნება თუ არა ამ ომში თუ კი ესეთი ომი დაიწყო ირანის წინააღმდეგ, კავკასია როგორც ფაქტორი და იქნება თუ არა კავკასიის ფრონტი. ირანის წინააღმდეგ წარმოებულ სამხედრო კამპანიების ისტორიას თუ გადავხედავთ, სხვადასხვა ასე ვთქვათ ეპოქაში ბუნებრივია ეს სახელმწიფო სხვადასხვა ტერიტორიით, სხვადასხვა ფორმაციით, სხვადასხვა შინაარსით არსებობდა, ხო? იყო მიდია სპარსეთის იმპერია, მერე რა ვიცი, ეს ირანის თურქულენოვანი ყიზილბაშებს რასაც ვეძახით, აი ეგ პერიოდი იყო, არის ეხლა დღევანდელი ფორმაცია და უამრავი სხვადასხვა ფორმაცია შეიცვალა ამ სახელმწიფომ, მაგრამ აი ალექსანდრე მაკედონელიდან მოყოლებული, ალბათ პირველი დიდი დამპყრობელი, ვინც ირანის იმპერიას თავს დაესხა, აი იმ პერიოდიდან მოყოლებული კავკასიის რეგიონს ირანის წინააღმდეგ ბრძოლაში ჰქონდა თავისი მნიშვნელობა და თავისი ფაქტორი. იმიტომ რომ კავკასია ეს არის ირანისთვის ტრადიციული მეზობელი, ხშირად ის შედიოდა კიდეც ირანის შემადგენლობაში, მაგრამ გეოგრაფია ამ შემთხვევაში ხო არის გამსაზღვრელი და ის რომ კავკასიიდან ირანის წინააღმდეგ სამხედრო მოქმედებები არის ეფექტური, ამას აჩვენებს ისტორიაც მათ შორის. მე ამ კონტექსტში მენიშნა ჯეი დი ვენსის სტუმრობა კავკასიაში, მან აუარა გვერდი საქართველოს, თუმცა ეწვია აზერბაიჯანს, ეწვია სომხეთს და გარკვეული შეთანხმებები იქ მოხდა. როგორც ვიცით, ჯეი დი ვენსის ეს და ზოგადად ამერიკის აქტივობა კავკასიაში უკავშირდება ზანგეზურის დერეფნის გახსნას და ამ ზანგეზურის დერეფანზე კონტროლის დამყარებას ამერიკის მხრიდან. ჩვენი ექსპერტები ხშირად გამოდიან ხოლმე და
ლაპარაკობენ ამას რა გავლენა ექნება რაღაც ჩინეთის ეკონომიკაზე და რა გავლენა ექნება რაღაც ჩრდილოეთ სამხრეთის მიმართულებებზე, მაგრამ აი გეოგრაფია ძალიან მაინტერესებს, რო კითხო, ამ რუკაზე მანახეთ თქვენ ზანგეზურის დერეფანი, არ ვიცი რამდენი განახებს. რეალურად ეს არის სომხეთ-ირანის საზღვარზეა საუბარი, ანუ ეს ზანგეზურის დერეფნის მონაკვეთი პირდაპირ ესაზღვრება ირანის ტერიტორიას. და როდესაც ირანს ჰქონდა აი ამ ზანგეზურზე, როდესაც დაიწყო საუბარი, რომ შეიძლება თურქული კონტროლი იყოს, ირანს რატომაც ჰქონდა რეაქცია, პირველი რეაქცია სწორედ ჰქონდა ირანს 30,000-იანი არმია მიაყენა ზანგეზურის დერეფანთან და თქვა, რომ აქ თუ მოხდებაო გეოპოლიტიკური ასე ვთქვათ, გავლენების ცვლილება, მე ამაზე მექნება რეაქცია, იმიტომ რომ 2000 წელიაო ირანულ-სომხური მხარე აკონტროლებს ამ დერეფანს და ამის შეცვლას მე გამორიცხავ. სინამდვილეში მე მგონია, რომ ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების ძალისხმევა მიმართული კონკრეტულად კავკასიაში არის მიმართული არა იქითკენ, რომ აქ მშვიდობა დამყარდეს და ძალიან აინტერესებთ ეხა აზერბაიჯანელები და სომხები გააგრძელებენ თუ არა ერთმანეთთან კონფრონტაციას, არა, მათთვის მნიშვნელოვანი ეს არის ანტიირანული პროექტი და ჩემი აზრით ეს არის მათთვის მნიშვნელოვანი, თუ კი ირანის წინააღმდეგ მოუწევს სამხედრო კონფრონტაცია, რომ კავკასიაც უნდა იყოს აი ამ ომში ერთ-ერთი აქტიური რეგიონი და საამისოდ უნდა მოაწყონ შესაბამისი ინფრასტრუქტურა ეხლა. ეს ლოგიკა ხსნის მათ შორის იმას, რომ აი საქართველოში რატო არ ჩამოვიდა, ნუ ბევრი სხვა მიზეზია შეიძლება მაგას, მაგრამ საქართველოს უშუალოდ ამ რეგიონის მოსაზღვრე არის, თუმცა მაინც უფრო მოშორებით არის და ჩვენი ტერიტორიის გამოყენება თუ კი ამ შემთხვევაში დაჭირდება და ალბათ აქ საუბარი იქნება რაღაც ლოჯისტიკური სხვადასხვა მიზნებისთვის, სამხედრო მიზნებისთვის ჩვენი ტერიტორიის გამოყენებაზე, მაგრამ საინტერესო იქნება აი ამ თემებზე ვისაუბროთ, ცოტნეს აზრი, რამდენად ხედავ იმის ნიშნებს ცოტნე, რომ ირანთან შეიძლება დაიწყოს კონფრონტაცია და რა როლი ექნება ამ ყველაფერში კავკასიას, რა როლი ექნება საქართველოს. მე უბრალოდ ვიდრე ცოტნე დაიწყებს ერთ სიტყვი, აი იმ ლოგიკით და იმ მსჯელობით, როგორც შენ მსჯელობდი და რა ანალიზი შენ გააკეთე მაგ ლოგიკით, ჩემთვის მაშინ მე პოზიტივს ხედავ თუ ჩვენთან არ ჩამოვიდა და არ ჩამოვა, ხო, უდიდესი რანგის პოლიტიკოსია, ხო? მაგ ლოგიკით მართლა არ ჩამოვიდეს და არა, ჩამოსვლა არ განსაზღვრავს არა, მესმის, მაგრამ ხო, რა ვიცი, მე უბრალოდ ამას ვისურვებდი, რომ თუ ეგ მიზნები აქვს, მაშინ ამ ლოგიკით ჯობია რომ ჩვენთან არ ჩამოვიდეს და ისევ რაღაცნაირად ვიწვალოთ და ვიჯახიროთ. კი ბატონო, მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ გარდა იმ პროცესებისა და უშუალოდ რაც ახლა აღწერა, ხო? ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აქ რაც არის ამ პროცესების ესე ვთქვათ შესაძლებლად არის ის, რომ იმის პარალელურად რაც წინა ადმინისტრაციის პირობებში საქართველოსთან ამერიკის შეერთებულმა შტატებმა შეაჩერა სტრატეგიული პარტნიორობა ვენსის ვიზიტის შემდეგ აზერბაიჯანში, აზერბაიჯანმა და აზერბაიჯანი და ამერიკის შეერთებული შტატები გახდნენ სტრატეგიული პარტნიორები. ხო, ანუ რეგიონში ერთადერთი ანუ ნატოს წევრია თურქეთი გასაგებია, თურქეთის გარდა ვისაც ჰქონდა სტრატეგიული პარტნიორობა აქამდე ამერიკის შეერთებულ შტატებთან ვიყავით ჩვენ და ეხლა თითქოს მოხდა ჩანაცვლება საქართველოს ჩანაცვლება აზერბაიჯანი. ეს ერთი. მეორე, ამის პარალელურად რა ხდება ის, რომ ფაშინიანი, რომელიც თავის მხრივ გამოირჩევა ბოლო პერიოდში თავისი პროდასალური პოლიტიკით, ასე ვთქვათ, ის ცდილობს დაახლოებას ევროკავშირთან, ცდილობს დაახლოებას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, თავის მხრივ ემზადება თეირანში ჩასასვლელად იმისთვის, რომ მან ირანში გააფორმოს შეთანხმება სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ ირანის ამჟამინდელ ხელმძღვანელობასთან, ხო? და ამის პარალელურად კიდევ ერთი მნიშვნელოვანი კონტექსტი არსებობს ჩემი აზრით და აუცილებლად უნდა ვახსენოთ, როდესაც ჩვენს რეგიონის პერსპექტივას მოვიხილავთ, არც ის მქონია შემთხვევითი, რომ სწორედ ეხლა და ამ პერიოდში გააქტიურდა რუსების მხრიდან აფხაზეთის რკინიგზის საკითხი, რომელიც სწორედ თქვენ ვიცით, ხო, რა დანიშნულებას ჰქონდა მას, ეს უნდა იყო ტვირთგამტარი რკინიგზა, რომელიც ტვირთებს გადაზიდავდა ჩრდილოეთიდან სამხრეთის მიმართულებით, სომხეთის გავლით და ირანის გავლით, ხო? არც ეს არ მგონია შემთხვევითი პროცესი. თუმცა მოდი ახლა ირანის პერსპექტივა რომ გავსაზღვროთ და ვისაუბროთ დაუშვათ კავკასიის როლზე მასში. ძალიან რთულად შეიძლება ძალიან ბევრ რეგიონის ქვეყანას, მათ შორის ისეთ ქვეყნებს, როგორც დაპირისპირებულია ირანთან, მაგალითად თურქეთი, რომელიც აშკარად სტრატეგიული მოწინააღმდეგეები არიან რეგიონში, ისრაელთან ერთად, რომელიც ასევე აი ამ ლიდერობისთვის იბრძვის რეგიონში, არც შეიძლება საბოლოო ჯამში ესე პირდაპირ კი არის დაუშვათ თურქეთის ინტერესში ირანის
ირანში ომის გაჩაღება და მისი დასუსტება, მაგრამ შეიძლება საბოლოო გრძელვადიან პერსპექტივაში არც თურქეთისთვის არ იყოს ეს მაინც და მაინც სასარგებლო. რასაც ვერ ვთქვით აზერბაიჯანზე, ხო, რომელსაც აქვს საკუთარი პრეტენზიები, იქ ცხოვრებ აზერბაიჯანთან ერთად, რომელიც დაახლოებით 10-15 მილიონი შეადგენენ და თვლიან, რომ ისინი არიან აზერბაიჯანელები და ასეც ქვია მე მგონი, ხო, სამხრეთ აზერბაიჯანის პროვინცია ირანში. თვითონ ეძახიან სამხრეთ აზერბაიჯანს, აზერბაიჯანში და ჩრდილოეთ აზერბაიჯანს ეძახიან. ხო, ნუ იქაც ირანის აზერბაიჯანს ეძახიან ირანს. მოდი მე ერთ მნიშვნელოვან და საინტერესო პერსპექტივას შემოვიყვან ირანში კონფლიქტის შესაძლო პროვოცირების მიმართულებით. თუ ირანში კონფლიქტი დაიწყება, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ირანი და არა მარტო ირანი, ახლო აღმოსავლეთი ძალიან დიდ სისხლისმღერ და ხანგრძლივ ომში გაიხვევა, ხო? ეს არ იქნება და ვერ იქნება, ჩემი წარმოდგენით ყოველ შემთხვევაში, რაღაცა მადუროს მსგავსი ოპერაციის ადგილი, ვენესუელას გულისხმობს შემთხვევაში, როგორც მოიტაცეს, მსგავსი რაღაცის გაკეთება ამერიკელებს გაუჭირდებათ ირანში, ამიტომ ხდება მსგავსი მასშტაბის მობილიზება ძალების, ეს იქნება დიდი ხანგრძლივი ომი, რომელშიც არაერთი სხვა რეგიონის სხვა ქვეყანა შეიძლება იყოს ჩართული, მათ შორის კავკასიის ქვეყნები, ხო, და განსაკუთრებით აზერბაიჯანი. ეს ომი და ეს სისხლისმღვრელი ომი და ხანგრძლივი ომი საბოლოო ჯამში ცოტა ისე გრძელვადიან თუ შევხედავთ, შეიძლება ირანს საკუთარი ტერიტორიული მთლიანობის ფასად დაუჭდეს, ხო? ეს კონტურებიც იკვეთება, იქ არ არიან მარტო აზერბაიჯანელები, იქ არიან ქურთები, რომელსაც აქვთ გარკვეული სუვერენიტეტის ნიშნები, მათ შიგნითაც აქვთ როგორც რაღაც ავტონომიურ რეგიონს ირანისაც და თუ მათ შანსი მიეცემათ, რატომაც არა, ისინი უღარს არ ითქვენ, რათა და ის სირიაში როგორც მოხდა, იქ ასადის ოჯახების წინააღმდეგ დაწყებული ამბოხების დროს დაახლოებით იგივე სცენარი შეიძლება განვითარდეს და აზერბაიჯანელები ძალიან ბევრი უბრალოდ ეს ორი ძალიან ისეთი გამოკვეთილი და მასშტაბური ძალა, ხო? მაგრამ მე ასე ვხედავ ირანის მომავალს რა შეიძლება იყოს ირანისთვის გამოსავალი და ალბათ ამაზე ირანს ფიქრი მოუწევს და ეს არის მანდ ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ირან ჩვენ ვხვდებით ახლა და მოსახლეობას მის მოგვიყურებს, მისთვის თვალნათელი უნდა იყოს, რომ რატომ მიისწრაფვის ირანი ასე ბირთვული შეიარაღებისკენ, ხო, ეს რაღაცა ის არ არის, რაღაც თვითმიზანი და ეს არის აზარტი რო შექმნას მხოლოდ. არ არის აზარტი, ეს არის აუცილებლობა ირანის სახელმწიფოსთვის, იმისთვის, რომ მას შეძლოს საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფა, იმიტომ ჩვენ გვახსოვს ახლა დღეს ვსაუბრობთ ომი დაიწყება თუ არა, მაგრამ გვახსოვს ერთი წლის წინ მოულოდნელად ისრაელი და ამერიკელები როგორ ბომბავდნენ ირანულ ქალაქებს და ირანულ სამხედრო ბაზებს და ამას აკეთებენ ისინი, როცა მათ მოუნდებათ, ასე ვთქვათ და ირანი ვერ უზრუნველყოფს ბირთვული ქოლგის არქონიდან გამომდინარე, ვერ უზრუნველყოფს საკუთარ უსაფრთხოებას, ფაქტია, ეს ამას ვხედავთ. ხო? აქედან გამომდინარე, გამოსავალი რა შეიძლება ირანისთვის იყოს? მე ყოველ შემთხვევაში მე ესე ვუყურებ და ესე ვთვლი, რომ ომი, რომელიც შეიძლება იქ დაიწყოს გრძელვადიანი დიდი სისხლისმღვრელი ომი, ეს შეიძლება ირანს დაუჯდეს სახელმწიფოებრიობის ფასად, ყოველ შემთხვევაში ტერიტორიული მთლიანობის ფასად, იმიტომ რომ როგორც რაც ფაქტორები წეგან ვახსენე, ეს ძალიან დიდ როლს ითამაშებს, თუ ამას ხარს დაუჭერენ ამერიკელები და თურქები და მათ შორის ებრაელები ისრაელის სახით, ხო? ამის საპირწონედ არსებობს კიდევ ერთი ვარიანტი, ეს არის სხვა მესამე სახელმწიფოს ფაქტორი, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს დაუშვათ ირანული უსაფრთხოების ქოლგის გარანტორი. რუსეთი, ჩინეთი. ალბათ უფრო რუსეთი, ალბათ ყველასთვის უფრო მისაღები რუსეთი იქნება, ჩემი აზრით, ვიდრე ჩინეთი, მათ შორის ამერიკელებისთვის, თუმცა ეს ახლა ამის პროგნოზირება ძალიან ძნელია, მაგრამ გამოსავალი ამ სიტუაციიდან, გამოსავალი ირანელებისთვისაც, ვიცით ჩვენ რომ ირანში ამ თემას განიხილავდნენ და არც ისე დაბალ გოლში პოლიტიკური ელიტის განიხილავდნენ მაღალ გოლში პოლიტიკურ, უბრალოდ მაშინ ეს ხდებოდა შარშან, როდესაც თავდასხმა მოხდა ირანზე, მაშინ უბრალოდ ირანულმა ელიტამ უარი თქვა. ეს იყო რუსული შეთავაზება მაშინ, რომ რუსები საკუთარი ბირთვული ქოლგით უზრუნველყოფდნენ იმას, რომ ირანის უსაფრთხოება იქნებოდა დაცული და პრინციპში შეიძლება იქამდე მივიდეს ირანის რეჟიმი, ირანის ხელმძღვანელობა, რომ უბრალოდ მათ ირანელებს სხვა გზა აღარ დაუტოვონ
შეიძლება ეს პროცესი ესეც კი აღვიქვათ, ეხლა ისევ შეთქმულების თეორია შეიძლება გავდეს ეს, მაგრამ ხვდებით ხო, ეხლა უკრაინის გარშემო რაც ხდება და ძალიან ბევრ რეგიონში ხვდებით, რომ ეხლა არც მადუროს მოტაცება იყო ესე შეუთანხმებელი ნაბიჯი ამერიკელების მხრიდან, ხო? რუბიოს გვახსოვს ჩვენ, რომ ჩვენ ვიცოდით, რომ რუსები შეშფოთებოდნენ და ამის მეტი არაფერი არ იქნებოდა, ხო? მადუროს მოტაცებაზე ესეთი კომენტარი გააკეთა და აქაც შეიძლება რაღაცა შეთანხმებასთან მქონდეს გარკვეულწილად საქმე, სადაც ირანელები შეიძლება აიძულონ უბრალოდ საკუთარ ბირთვულ იარაღზე უარი თქვან და იქ ჩაიდგას რომელიმე სხვა ქვეყნის ბირთვული კონგა იმისთვის რომ ბირთვული უსაფრთხოება იყოს ირანის უსაფრთხოება იყოს დაცული ეს ერთი და მეორე სხვა ქვეყნის ბირთვული კონგა სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე კარგად გვისმის რასაც ნიშნავს რომ ფაქტობრივად ირანი გახდება კონტროლირებადი სხვათა შორის ერთი რამი და ვთქვა უბრალოდ და შემდეგ თენგოს რომ შეჯამებისკენაც რო წავიდეთ ცოტნე მახსენა რომ ამერიკელებმა და ისრაელმა წადეს სხვათა შორის ორი კვირის განმავლობაში მიდიოდა დიდი მასიური დაბომბვა თუნდაც შიგნით მცდელობა გადატრიალების მცდელობაც მე მაინც გონია და სხვა შორის ძალიან ბევრი ევროპელი ანალიტიკოსი წერს რომ ამერიკელებმა მოსინჯეს და ამით დარწმუნდნენ რომ ირანი არ არის ხელწამოსაკრავი სხვა შორის მოხდა დათვლა და ირანს გამოიყენა საკმაოდ ისეთი მძლავრელი რაკეტები თავდაცვითი როგორც თავდაცვითი ასევე თავდასხმითი მათ გაიგეს და მიხვდნენ და დარწმუნდნენ რომ გარდა დაზვერვისა და გარდა იმ ინფორმაციისა რაც არ არის ხალხად მარტივად მოსაპოვებელი მაგრამ რაც ქონათ მოპოვებული რომ რაღაცა ინფორმაცია თუ რამდენი ქონათ ოდენობა და რაოდენობა ქონათ მიხვდნენ რომ თლათ ეს გასეირნება მარტივი არ არის თან ამ დროს არ დაგვავისეს რომ სულ ეხლა ხანს გავიგე მე სხვა შორის და ვნახე რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რაღაცა აი მადუროს ამბავი რაღაცის გადაფარვა იყო ალბათ იმიტომ რომ აგერ ეხლა როგორც გავიგე მადუროს ყიდის ხო რაღაც რამის აუქციონზე გამოიტანოს მადურო წაიყვანეთო და მილიარდ თუ რაღაცას ითხოვს ხა ხო არ ვიცი არა საერთოდ ვისაც ხო ეხლა თვათ ესე eBay-ზე არ დადეს eBay-ზე არ დადეს მაგრამ არა არის მიდის ამის საუბრები ხა იუმორის დონეზე არ არის თვათ იმიტომ რომ მადურო რო გექნება სა ეხლა მადუროში 200 ლარიც რო მიცეთ ხო რა თქვია მადურო ეხლა მაგრამ ანუ წარმოიდგინე დამოკიდებულებას ვამბობ რა ანუ ირანის მადუროთი რაღაცა იქი ბატონო რაღაცები იყო მაგრამ ვენესუელაც ამხელად მადუროს გატაცებით ვერ მოხდა იქ რაღაცა გავლენების ბოლომდე აღება და შემდეგ ეხლა eBay-ზე მადუროს გამოტანა არ იქნება ამიტომ ირანთან დაკავშირებით ეს კიდევ ანუ მე რატო ვამბობ ამას სამწუხაროდ სიფრთხილიდან გამომდინარე მგონია რომ კიდევ უფრო მეტი ძალით მოხდება რა შეტევები და აგერ ვართ ახლოს ვართ მით უმეტეს იმ ჯელობას თუ გაყვებით რომ დიახ ვენსი ჩასვლა იქ რომ რაღაცა დოზით თლათ ეხა მან გულზე არ ეხატება ეხლა ესენი იომებენ თუ არ იომებენ და ეხა სომხეთს და აზერბაიჯანზე რომ გავყვეთ ამას ხო სახელები არ ახსოვდა ხო და ამიტომ შეიძლება რომ რაღაცა უფრო მეტად ის რო ეს რეგიონი არის მოსაზღვრე ირანის ამიტომ ჩვენთვის კიდევ უფრო მეტი სიფრთხილეა საჭირო კიდევ უფრო მეტი სიფრთხილეა მოვიდა გვეკითხება ну შეკითხვას ვამს ამ შემთხვევაში მაყურებელი პაკისტანმა როგორ გააკეთა და ინდოეთმა და კორეამ ეს ვირტუალი იარაღიო ეძინაო მსოფლიოსო და ვთქვათ ესეც ალბათ პაკისტანთან დაკავშირებით ხო ამ ქვეყნებს თვითონ არ შეუქმნიათ რა თქმა უნდა ვირტუალი იარაღი პაკისტანს გადასცა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ინდოეთს გადასცა საბჭოთა კავშირმა მისმა მოკავშირემ და კორეასა ჩრდილო კორეაზე გაქვთ ალბათ საუბარი გადასცა ჩინეთმა რამდენადაც ან საბჭოთა კავშირმა ხო სოვიეტის მივიდათ. მათ ეს ასეთ ბომბი არ შეუქმნით. საერთოდ ეს ტექნოლოგია, ატომური ბომბის შექმნის ტექნოლოგია ეს არის ალბათ ფიზიკის ყველაზე დიდი მიღწევა, რაც იყო მე-20 საუკუნეში. ეს მოხდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, სხვა შორის გერმანელი მეცნიერების, ფაშისტური გერმანიდან გაქცეული გერმანელი მეცნიერების მუშაობით, ну იქ აინშტაინი 45 წელს, ხო. კი ბატონო. ზუსტად ომის დამთავრების შემდეგ. ამის შემდეგ ეს მოახერხა საბჭოთა კავშირმა რო შექმნა. სხვა დანარჩენი ყველა სახელმწიფოს მიიღო უკვე ან ამერიკისგან ან საბჭოთა კავშირისგან. რომელიც
უკან არასდროს აღარ დააბრუნებს. ხო, არის მაგის მაგალითად მაგალითად აი ყაზახეთმა და უკრაინამ დააბრუნა რომელსაც ოღონდ ამ შემთხვევაში ესეც ისევ დაბრუნდა იმ წიაღში. აქ იყო საუბარი რომ ის იყო საბჭოთა შეიარაღება რომელიც საბჭოების ტერიტორიაზე არსებობდა და ჩვენ მანდატ შეცდომა დაუშვით და მე მგონი რაღაცა ყველაზე უთულესი პროცესია სხვათა შორის აი გონი ხშირად აცინიან ხოლმე საბჭოთა მეცნიერებას ხო მაგრამ არა შეიარაღების გადანაწილებაზე ხო ეგ კი ბატონო პოტენციალი საჩუს თვით არასწორად აი ეს დავკარგეთ უდიდესი შემოსავალი ჯერგეთი და მე კიდე იარაღი ჩვენ ყველაზე ცოტა ფული აგრეთ საზოგადოებამ კარგად იცის რომ აი ხა მაგალითად როდესაც ვენსი იყო სომხეთში ჩასული მოხდა ბირთვულ საწვავზე შეთანხმება რომ სომხეთს ბირთვულ საწვავს მიაწვდის ამერიკა და არა რუსეთი ეხლა ლოგიკური კითხვა ჩდება რომ რა თუნდა სომხეთს ბირთვული საწვავი სინამდვილეში სომხეთში მდებარეობს ატომური რეაქტორი რომელიც ეს არის სხვა შორის საქართველოს სომხეთის საზღვართან ძალიან ახლოს მდებარე რეაქტორი რომელიც მუშაობს ბირთვულ ენერგიაზე და აი ჩვენი შეცდომა რა არის მაგალითად ჩემი აზრით რომ ეს რეაქტორი რატო არ აშენდა საქართველოში მაშინ იყო ასეთი დისკუსია რომ აი ეკოლოგიისთვის საფრთხე იქნება მაგას რამე ავარია რომ მოვიდეს მე ქვეყანა არა აგვიფეთქდეს აქ და გააკეთეს რომ დადგეს სომხეთის საზღვა ის თუ აფეთქდა ეხა ძალიან იცის იმ ატომურმა სადგურმა ადმინისტრაციული საზღვრები მაინც შარში ვართ ასეც და ისეც და გვესარგებლა მაინც მაგ ენერგიით ხო შეიძლებოდა რომ უარი ვთქვით აი ხა ეგეთი ობიექტი საქართველოში გახსნაზე ასეთი ტიპის შეცდომები გვაქვს ჩვენ დაშვებული თორე არაფერი შეცდომა არ იქნებოდა ნეტა ქონოდა ეგ ატომური იარაღი ვის უნდა გაატანოს მოდი 5 წუთი დარჩა და ჩვენი ხელისუფლების რეაქცია ან და პასუხი არ ვიცი დიპლომატების განცხადებები რავი ხა მუდმივად ახლა ამ ბოლოს ტელევიზორში რაღაცას დებატების თემა კი გახდა აქტიური რაღაც მაგრამ საგარეო პოლიტიკაზე და ასე შემდეგ ან ხა იმაზე აღარ ვეთქვი საერთოდ რაც შენახსენე ეს ტრაგედია ხო თუნდაც იმ ერთი ადამიანის ამბავი ნუ ეს არის სოციალური გაჭირვება აღარ ქვია ამას ხო მაგრამ რაღაც აი ჩვენ ხელისუფლებას არ ვიცი ეს ვიზიტები არის იქით-აქეთ დადიან ახლა რა ვიცი ჩვენი ცას ვერ დაუკეტავდნენ ახლა რო არ ჩაფრინდეო მაგრამ რაღაცა რეაქცია ხო უნდა იყოს მით უმეტეს როდესაც კიდევ ერთხელ მოგობ ისევ არეულ დარეულია ყველაზე დიდ ფაქტორთან ჩვენ მეზობელთან ურთიერთობები არ ვიცი ხელისუფლების მხრიდან იქნება თუ რა რუსეთს გულისხმობ ისევ რაღაცა არ არის წესიერი კომუნიკაცია თუნდაც იმ დონეზე რომ ლიტერატურა ხო თუნდაც ვორდინგი ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებული სიტყვის ლიტერატურა მიმართვის რაღაცა პოლიტიკური კი ბატონო დიპლომატიური კავშირები არა გვაქვს ოფიციალური მაგრამ ენა ხო გვაქვს და ხო ვიცით რომ რა ვიცი ყველაზე დიდი სიბრძნე გველსახრელით ამოიყვანს ენათქმელად მოუბარი ეს დიდი დიპლომატი მე მგონი პირველი საგნად აფორიზმად უნდა გქონდეს დიპლომატებს ხო ნებისმიერ საკითხში თქო მაგრამ არ ვიცი აი თქვენ რა სიტყვით და თავდება ჩვენი დრო თან არ ვიცი ყოველ შემთხვევაში მე მგონია რომ ირანთან კონფლიქტი არ იქნება მარტივი გასეინება აი მადუროსთან დაკავშირებით პარალელიც ითქვა და თვითონ ტრამპმა გაავლო ეს პარალელი სხვა შორის გუშინ ძალიან სახიფათო განცხადება გააკეთა ჩემი აზრით როდესაც თქვა რომ მე უბრალოდ ჩვენო ამ აიათოლას ადგილასო ერთ ადგილას მშვიდად არ დავიძინებდიო ესეთი შინაარსის განცხადება ჰქონდა ზუსტად და ჩვენ უბრალოდ ვერიდებითო ჯერჯერობითო რომ ამ ბომბდამშენის შორმანძილზე ფრენაო ცოტა ის არისო ხარჯიანი საქმე არისო და ამიტომ ჯერ დიპლომატიას ფაქტურად დაემუქრა რომ ლიკვიდაციას გავაკეთებო აიათოლასიო და სხვა შორის გუშინას რომელი არმადაც გაგზავნა სპარსეთის ყურეში არის სწორედ ის არმადა რომელიც მონაწილეობდა ვენესუელას პრეზიდენტის მოტაცებაში ხო და არ ვიცი ეს ძალიან სახიფათო თამაშია იმიტომ რომ თუ ვინმეს გონია რომ ასე მადუროსავით მოიპარავს აიათოლას და ამით მორჩება ირანის რეჟიმი მე მინდა ამ ადამიანებს ამერიკელებს რა უნდა შევახსენო მაგრამ ჩვენმა საზოგადოებამ იცოდეს რომ აიათოლა არ არის მხოლოდ ირანის ხელმძღვანელი სახელმწიფო ფუნქციები არა აქვს ეს არის შიიტური სამყაროს სულიერი ლიდერი ანუ ჩვენს ენაზე რო გადმოვთარგმნოთ ეხლა ასეთ პარალელები მე თვითონ არ მიყვარს ხოლმე მაგრამ აი დაახლოებით საუბარი არის როგორც ჩვენი ეკლესიისთვის არის პატრიარქი რო უზენაესი ლიდერი და თავარი ასე ვთქვათ ორიენტირი და ასე შემდეგ აი შიიტური სამყაროსთვის ოღონდ არა მხოლოდ ერთი ქვეყნისთვის ყველა შიიტისთვის დედამიწაზე ვინც ცხოვრობს მათთვის სულიერი ლიდერი არის აიათოლა და ეხლა ამისი მკვლელობა ან მისი წინააღმდეგ მისი მკვლელობა ეს არ არის მარტო ირანის წინააღმდეგობა მოპარვა ანუ რამდენად ნებისმიერი აქტის განხორციელება ეს არ იქნება მხოლოდ ირანის წინააღმდეგ პოლიტიკური აქტი. ამას
აუცილებლად მოყვება და ეს პირდაპირ წერია შარიათში იქაურ ასე ვთქვათ წესებში რომ ამას პირდაპირ მოყვება შიიტური ჯიჰადი რაც არის საშინელება დედამიწაზე მაცხოვრებელი ნებისმიერი ამერიკელისთვის იმიტომ რომ მე უკვე თუ ეს ჯიჰადი გამოცხადდა და ასეთი ფორმები მიიღო ამ ყველაფერმა იქ ნუ მორწმუნე შიიტის ვალდებულება ხდება რომ ერთი ამერიკელი მაინც მოკლას ისე წავიდეს ამ ქვეყნიდან ანუ ამაზე არის ლაპარაკი და ეხა ამ ნაბიჯს თუ გადადგავს ამერიკის შეერთებული შტატები მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში გააზრებული ჩვენ რა შეგვეხება ხა ჩვენ არ ვიცი ჩვენი უსაფრთხოების სამსახურის უფროსი რამდენადაც ვიცით ყოფილა ამერიკაში ჩასული პოსტფაქტუმ გაიგო ამის შესახებ ქართულმა საზოგადოებამ და ცოტა მერე ვიდრე არ გახდა მანამდე რომ გამოჟონა ამ ინფორმაციამ უარყო სუსმა არ არისო ამერიკაში მაგრამ მე ნუ როგორც გაიგო მართლაც ყოფილა იქ რაზე ილაპარაკეს როგორ ილაპარაკეს რა შეთანხმებები დადეს ამაზე სამწუხაროდ ჩვენ არავინ არაფერს არ გვეტყვის და არც გვეუბნება და ჩვენი პრეტენზია სამხრივ იმას კი არ შეეხება თუ კი გვაქვს ამ ხრივ პრეტენზიები რომ ამერიკასთან რატო ურთიერთობ ჯვარი გწერია კაცო ანდასუსი შეპირატო წავიდა აუცილებელიც კი ეს კონტაქტები უბრალოდ ჩვენ არ გვინდა რომ ისეთი ტიპის შეთანხმებები კულუარებში დაიდოს რაც ეხება ჩვენი ქვეყნის მომავალს და ჩვენს სახელმწიფოს ჩვენი სამშობლოს ჩვენ სამშობლოს და თითოეულ მოქალაქეს და ამის შემდეგ ჩვენ მე რაღაც პოსტფაქტუმ გავიგოთ რომ თურმე ამაზე ყოფილა შეთანხმება მიღებული ამერიკულ ცოტა ძალიან მოკლედ რა სიტყვა ამასთან დაკავშირებით და დავამთავრებთ ეს კი ბატონო არ ვიცი ხო რაც თენგო აღნიშნა მიუხედავად იმისა რომ ბატონი ვენსმა თბილისში არ გაიარა მიუხედავად ამისა ჩვენ ხედავთ რომ გარკვეულწილად რაღაცნაირი სიჩუმე ამერიკელების მხრიდან რომელიც აქამდე იყო და არ ქონდათ არანაირი რეაქცია არ ქონდათ საქართველოსთან მიმართებაში ეს სიჩუმე თითქოს დაირღვა ხო იქ იყვნენ სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელთან შეხვედრა ვიზიტაც იყვნენ აქ ამის შემდეგ გვახსოვს ჩვენ ბოჭორიშვილისა და რუბიოს შეხვედრა რაღაც ფორუმზე მე მგონი უნგრეთში და ამის პარალელად სახელმწიფო უსაფრთხოების ხელმძღვანელის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში ხო მე იგივე შემიძლია ვთქვა რა თქვენ თქვით რომ ჩვენ ზოგადად როდესაც ვამბობთ ის არის რომ ჩვენ ყველასა უნდა ვილაპარაკოთ ამ შემთხვევაში აუცილებელია ვილაპარაკოთ ამერიკელებთანაც, ვილაპარაკოთ საკუთარი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ვილაპარაკოთ იმ საფრთხეებიდან გამომდინარე, რასაც საუბრობთ და რასაც დღეს ჩვენ ახლა აქვს საუბრობთ და იმედია რომ ჩვენზე უკეთ აქვთ გაანალიზებული იქ სადაც საჭიროა ეს და ჩვენზე უკეთ ხედავენ იმ საფრთხეებს, რაც შეიძლება ჩვენი ქვეყნისთვის აი ამ კონფლიქტმა გამოიწვიოს და ყველა მოქმედებას, ყველა ნაბიჯს, რომელიც გადადგმული იქნება, ყველაფერი გათვალისწინებული უნდა იყოს აი ამ საფრთხების გააზრებით, როდესაც ჩვენ საუბრობთ დაუშვათ მშვიდობის როლზე, დაუშვათ როდესაც საუბრობთ უკრაინაში კონფლიქტზე და ჩვენი მიგ ჩართვის მცდელობაზე, ხო? თუ ჩართვაზე, ომში ჩართვაზეა საუბარი და ჩვენი ომში გახვევაზეა საუბარი, უკრაინა კიდევ უფრო შორს არის საქართველოსგან, ვიდრე დაუშვათ ირანია და ეს რეგიონი. აქედან გამომდინარე ჩვენ კიდევ უფრო მეტი სიფრთხილე გვმართებს და როგორც დაუშვათ აი მაშინ იყო აი ომში ჩართვის თემა, ხო გახსოვთ რომ აი საზოგადოების რაღაც ნაწილს ვერ ვაჯერებდით ამას ჩვენ როდესაც დაუშვათ ეთერებში საუბრობდით, ხალხს ეგონა რომ ეს იყო რაღაცა ხელისუფლების პროპაგანდა, ხო და სიამოვნებით ჩვენ ვიცით რომ ეს მართლა ესე იყო და იქ ამერიკის ელჩი შედიოდა კაბინეტებში, მაშინ ყოფილი პრემიერის ღარიბაშვილის კაბინეტში, ხო გახსოვს ეს უამრავჯერ თქმა, მე სხვა ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებს უთქვამთ, მათ შორის ეხლა ვინც არც ისე კარგად საუბრობს ბატონი ღარიბაშვილი, ისინიც კი ადასტურებენ, რომ იყო ღარიბაშვილის მიმართ ეს მოთხოვნები და პირდაპირ დაყენებული საკითხი, რომ ის ომში აუცილებლად ჩართულიყო, ხო და ის რომ მაშინ საზოგადოებისადმი არ იყო ესეთი ღია დამოკიდებულება და არ იყო საუბარი იმაზე, თუ რა ხდებოდა პოლიტიკურ კულუარებში, ამან გამოიწვია ის, რომ ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე შეცდა იმ გაგებით, რომ როდესაც არ იცი რა ხდება ქვეყანაში, ეხლა შეიძლება არ არის მარტივი წარმოსადგენი, თუ ცოტა შიგნით არ ახარ ჩახედული, რომ რაღაცა ერთ ქვეყნის ელჩი შეიძლება პრემიერთან შედიოდეს და რაღაცას ტუქსავდეს, ხო? და შეიძლება რთული წარმოსადგენია ეს და ამიტომ იგივე რო არ განმეორდეს, იგივე საფრთხების წინაშე რო არ დადგეს ჩვენი ქვეყანა, აუცილებელია რომ იმ ფარგლებში რაც შესაძლებელია, გასაგები რომ ყველაფერს ვერ გვეტყვიან და არსებობს რაღაცა დეტალები, რაც ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე უნდა იყოს საიდუმლო, მაგრამ იმ ფარგლებში რაც გულისხმობს ჩვენს მომავალს, ჩვენს ხვალინდელ დღეს, თუ როგორ უნდა განვითარდეთ, სად უნდა განვითარდეთ, როგორ უნდა ვილაპარაკოთ, ვისთან უნდა ვილაპარაკოთ, ხო? აი ამ ფარგლებში ხელისუფლება უნდა იყოს მომართული იმისთვის, რომ ის იყოს ღია და ის ესაუბროს, მან აუხსნა საზოგადოებას იმ საფრთხეებზეც და იმ გზებზე, რომელსაც ისინი ხედავენ აი ამ საფრთხების ნეიტრალიზაციისკენ. დიდი მადლობა. მოკლედ მინდა რომ
ჩვენ დღევანდელი გადაცემა ანალიტიკა დასასრულს უახლოვდება. ყველას მადლობა მოგახსენოთ იმისათვის, რომ გვიყურებთ და გვისმენთ. გამოიწერეთ აუცილებლად ჩვენი არხები როგორც სოციალურ ქსელში, როგორც Facebook გვერდზე, ასევე YouTube გვერდზე და რა თქმა უნდა TikTok გვერდზეც და შესაბამისად დიდი მადლობა თავისუფალი არხის მაყურებლებს, რომლებიც თვალყურს გვადევნოთ. ჩვენ 4 შაბათამდე გემშვიდობებით. იურისტის საათი 4 შაბათს იქნება თენგოსთან ერთად. პირდაპირ ეთერში და რა თქმა უნდა მნიშვნელოვან და საინტერესო სამართლებრივ ფაქტზე და საკითხებზე ვილაპარაკებთ იურისტებთან ერთად. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ, ნახვამდის. ნახვამდის.